მოგესალმებით, თქვენი ყოფებით ახსე კოდების სამყარო. მე ვარ გიორგი. ამ ვიდეოში გაჩვენებთ, როგორც შეგვიძლია შევინახოთ, თქვათ, ნებისმიერი გვერდი PDF-ის სახით. და ნუ ეს სხვადასხვა ბრაუზერებში მაინც ერთნაირად ხდება რა. ვაჭერთ Ctrl+S ერთად, ან კიდევ შეგვიძლია ნებისმიერ ადგილას, ცარიელ ადგილას მაუსის მარჯვენა ღილაკი, შემდეგ print-ს დავაჭიროთ, რაც იგივეა, როგორც ხედავთ, რაც Ctrl+P. და მოკლედ აი აქ პირველ გრაფაში ვუთითებთ Save as PDF, ანუ PDF-ის სახით შენახვას. ნუ აქ ვუთითებთ ყველა გვერდი შეინახოს, ან შეგვიძლია ავირჩიოთ რა გვერდები შეინახოს. და ანუ აქ ვუთითებთ როგორი მიმართულებით იყოს რა, აი ასე სიგანეზე თუ ჩვეულებრივ სიგრძეს. კარგით, შემდეგ ვაჭერთ Saves. შევინახავ ამ შემთხვევაში ეკრანზე. ეკრანი აქ არის. კარგით, ეს არის PDF-ის სახით. ახლა რომ გავხსნით, ჩვეულებრივ გახსნის როგორც PDF ფაილს. ნუ უბრალოდ რომელ ბრაუზერშიც ხსნის იმას განახლება ჭირდება და ნუ იმასაც გეტყვით, რომ როდესაც PDF-ის სახით იქნება, ცოტა შეიცვლება ალბათ, მაგრამ უმეტეს საიტებზე იგივე სახით დარჩება რა, ანუ ძირითადი ტექსტები იგივე სახით იქნება რა, აი როგორც ხედავთ. და ნუ თავარი რაც არის, ამის ნახვა ინტერნეტის, ესე იგი, გათიშვის შემდეგაც შეგვიძლია რა. თუ PDF-ის სახით გვაქვს. მოკლედ ამ ვიდეოსთვის სულ ეს იყო. თუ რამე კითხვა გაქვთ, რა თქმა უნდა, დააკომენტარეთ ან მოწერეთ. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.